წინა ვიდეოში როგორც გახსოვთ ჩვენ ანუ მაინინგზე წავედით და ეს ულამაზესი სახლი ავაშენეთ. კომენტარებში დამიწერეთ თუ მოგწონთ. ჯერჯერობით crafting table და ყველაფერი არ მაქვს დადებული, რადგან ახალი აშენებულია. და მალე ყველაფერს დავდებ და ავაშენებ. მოდი ჯერჯერობით ჩვენი იატაკი შევცვალოთ ქვაში, რომ ამ მიწას არ შევხედოთ ყოველჯერ როცა ჩვენ სახლში შემოვალთ. აი ესე. აჰა. აი ახლა ეს ვქნათ, ესე. აჰა, всё. კაი. მოდით ახლა crafting ისა ჩესტები ერთი ჩესტი ავაღოთ, ერთი კიდე გავაკეთოთ და შევიტანოთ ჩვენ სახლში, მაგრამ სამწუხაროდ ხე არ გვაქვს და ასე რომ მოდი ახლა დავდოთ, დავრნაგოთ, კი, დავრნაგოთ, დავრგოთ. აი ჩვენი ზუსტად ჩვენ სახლთან აი აქ, ესე. აჰა. სო. და მოდი ესენც დავდოთ. აი ეს აქ. ეს აქ, ეს აქ, ეს აქ, ეს აქ და ეს აქ. კაი, მოდი ახლა დაველოდოთ, რომ ყველა გაიზარდოს. მანამდე ახალი პიკექსები გავაკეთოთ და ჩავიდეთ მაღაროში. მოდი რაც არ გვჭირდება, მანამდე ჩავდოთ ჩესტში. კაი, ახლა გავაკეთოთ პიკექსები. აჰა, ოთხი პიკექსი გავაკეთეთ. და მოდი ახლა ჩავიდეთ მაღაროში. თორჩები გვაქვს? თორჩები არ გვაქვს სამწუხაროდ. კაი, მოდი ახლა შევიდეთ ჩვენ ფურნესში. ოი, ნახშირი გვქონია. კაი. ჯოხები აქ გვაქვს? არა, აქ არა გვაქვს, არა, ერთი ჯოხიც კი არ გვაქვს. ასე რომ, ანუ ეს დაველოდოთ რომ გაიზარდოს. აი მოდი გავაგრძელოთ მეგობრებო ვიდეო. კაი, მოდი ახლა, ანუ ჩვენი კუნძულიდან სამწუხაროდ უნდა გავიდეთ რომ ხე არა მადლობა. მოდი უბრალოდ ბოთი ავიღოთ და აუ, არ მოდი, მოდი, მოდი. კაი, მოკვდა. წავედი, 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 წავედი. ჩქარა, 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 ჩქარა. წავედი, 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 წავედი. ძალიან სწრაფად ავიღებთ ხეს და ავბრუნდებით ჩვენ კუნძულზე. ეგეთი ადვილია. ჩქარა, ჩქარა, ჩქარა ავიღოთ. ჩქარა, ჩქარა ავიღოთ და წავედით. ბევრიც არ გვინდა ძალიან. კაი, მოდი გავიქცეთ. უ, თამაში ჭედავს. არა, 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 არა. ო, ექსტრა ჯოხი. წავედით, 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 წავედით. ჩქარა. გადი, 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 გადი. აი, კუნძულზე დავბრუნდეთ. ჩქარა, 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 ჩქარა. ჩქარა, დაბრუნდი, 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 დაბრუნდი. მოდი, მოდი, არა, არა, დრაუნი, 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 დრაუნი. ლოუ HP გვაქვს, ლოუ HP გვაქვს, დავხუროთ. კაი, რაღაცნაირად გადავრჩით მან. ძალიან გაგვიმართლა, რომ არ მოვკვდით მაგ კრიპერის აფეთქებისგან. თან საერთოდ არმორიც კი არ გვაქვს. ჩვენ აილენდზე საერთოდ ესენი არიან მარტო, სხვა ცხოველები არ სპავნდებიან რატომღაც. სიდებიც არ გვაქვს მგონი, მოცედი ვნახო ამა თუ გვაქვს. და თუ გვაქვს გაგვიმართლა, რადგან ფარმი შეგვიძლია გავაკეთოთ. არა, არ გვაქვს. ასე რომ ნებისმიერ დროს როცა საჭმელი დაგვჭირდება, უნდა წავიდეთ კუნძულიდან და ავიღოთ კროპსები, რომ მერე გავაკეთოთ. უი! ო, აქ არის ერთი. ეს არის ჩვენი ერთი შანსი. და არ მოგვცა. კაი. სკელეტონები აქ როგორ ამოვიდნენ? სკელეტონები აქ როგორ ამოვიდნენ? კრიპერი? ნახე უნდა შემოაღლო. გადი! არა გადი! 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 მოკვდა, გადავრჩით. მგონი ჩვენი მაღაროდან ამოვიდა? მეგობრებო, ვნახოთ თუ რა מחვრელებია და დაგიბრუნდებით. კაი მეგობრებო, ანუ პრობლემა გავიგე. ის იყო რომ ანუ ეს ადგილი, ანუ აქ სპავნინებოდნენ თვითონ კედლის თავზე, რადგან შუქები არ მქონდა. თანაც კიდე აი ესეთი კედელი გადმოვადგინე, რომ ანუ მობები არ ამოსულიყვნენ აქ. კაი, მოდით ახლა ჩავდეთ მაღაროში და დავიწყოთ მაინინგი, თუ ვიპოვოთ, თუ დღეს მაინც ვიპოვით რკინას, და იმედია დღეს რკინას ვიპოვით, რადგან ძალიან გვჭირდება. მოდი ახლა გავაკეთო ჯოხები. ანუ მთლიანი არ დავხარჯოთ, რადგან დაგვჭირდება. მოდი ახლა თორჩები გავაკეთოთ. კაი, სტაკი საკმარისი იქნება წესით, სტაკი და 4. მოდი ახლა ჩავდეთ მაღაროში და დავიწყოთ მაინინგი. წავედით. კაი. მოდი აქედან გავაგრძელოთ. აჰა, ესე. და დღესაც თუ რკინა ვერ ვიპოვეთ, კიდევ ერთი უიღბლო დღე იქნება რკინის გარეშე. აჰა. მეგობრებო, ზღვაში გამოვედი. არა, მოდი შევდეთ უკან, აქ არ მინდა სიარული. მოდი ახლა ამოვბლოკოთ. კარგი, მოდი მაშინ აქ წავდით. ჯახი ამივიღე. მგონი ჯობია რომ ქვემოთ ჩავედეთ, ხო კიდე ზღვაში არ შევიდეთ. იმიტომ რომ აი აქ მესმის დრაუნების ხმა. ო! ო! რკინა ვიპოვეთ ძვლივს. აი რამდენია? ჯერჯერობით მარტო სამი ჩანს და იმედია კი, უფრო მეტი არის. მოდი ვნახოთ რამდენიანია. ვა, გრძელი რკინის ის არის. აი მოდი ესენი გავთხაროთ. აჰა. და მაქედან ავიღეთ ჩვენ 10 რკინა, ცუდი არ არის. ესე ჩვენ კიბეები შევაკეთოთ და აქ გავაგრძელოთ თხრა. ესე და კიდე თუ ზღვაში შევიდით, ისევ ამოვბლოკოთ წყალი. და მგონი ისა კიბე, მოდი ახლა კიბეების გაკეთებაც დავიწყოთ და ამითი გავაკეთოთ, რადგან აი ამ ბლოკებით დიორაიტით გავაკეთოთ, რადგან ყველაზე უფასო ბლოკი არის და ძალიან ბევრი არის აქ. ახლა ბევრი ავიღოთ. ეხლა ბევრს ავიღებ და კიბეებს გავაკეთებ და დაგიბრუნდებით, რადგან არ მინდა რომ გამოდევნოთ, თან დროც გადის, დრო არ გვაქვს და. და კიდე ანუ რკინაც უნდა დავხარჯოთ მერე როცა რომ stone cutter გავაკეთოთ, რადგან stone cutter როცა კიბეებს აკეთებ, ანუ უფრო მეტს გაძლევს. კაი, ეხლა გავაკეთებ ყველაფერს და დაგიბრუნდებით. კარგი მეგობრებო, დავბრუნდი და კიბეები გაკეთებული არის სულ მთლიანად. კარგი, მოდი ეხლა მოდით ცოტა არმორი გავაკეთოთ ჩვენთვის, რომ არ მოვკვდეთ და მგონი საუკეთესოა რომ chest plate-ი გავაკეთოთ, რადგან ანუ ყველაზე დიდი protection-ი ეგ გვაძლევს და ჩვენი ბოლო რკინით shield-ი გავაკეთოთ. ნუ ფარი ქართულად. კაი. ეხლა ცოტა უფრო დაცული ვართ მობებისგან. შეგვიძლია ვიბრძოლოთ ხოლმე და ამასობაში ჩვენი ხეც გაიზარდა. ო, ორი ხე გავგეზარდა. კარგით. კაი და მგონი ჯობია რომ ანუ აქ დავასრულოთ ვიდეო უკვე. მგონი უკვე საკმარისი რაღაცები გავაკეთეთ, რომ ანუ დავასრულოთ დღეს. მოდი დღეისთვის ეს იყოს და გნახავთ შემდეგ ვიდეოში. კარგად.